მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, ვინც არ იცის, პირადი კონსულტაციები არის ფასიანი და ნახოთ დეკემბრის თვის ზოგადი მიმოხილვა. პირველი ვარიანტი ეს და მეორე ვარიანტი ეს. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. შევიფიქროთ. საერთია პირველი ვარიანტი. ნახოთ დეკემბრისთვის ზოგადი მიმოხილვა. მე ვფიქრობ, რომ აქ ზოგადად რატომღაც შეჩერებული, დაპაუზებული რაღაცა ესეთ მდგომარეობაში იმყოფებოდით და რატომ ეს თითქოს გაურკვეველიც იყო თქვენთვის, ბოლომდე ვერ ხვდებოდით, ხო? რაღაცა თვითონ აფერხებდით თავს თუ გარე რამე ფაქტორები იყო, მთლად ბოლომდე ვერ გაქვთ გააზრებული, მე ასე ვფიქრობ. არ არის გამორიცხული, რომ დავუშვათ ისეთი ახლა თქვენ რაც გინდოდათ იდეაში წარმატება ახლოს იყოს, მაგრამ ვერ მოახერხეთ ამ ყველაფრის მაინც მიღწევა, გადალახვა. არ არის გამორიცხული, რომ აქ შეიძლება საზღვარზე თუ ვინმე იდექით, საზღვარიც ვერ გადალახეთ, ხო? რაღაც ისეთი არის. კარგით ნახოთ რა როგორ იქნება დეკემბრის თვეში. ეს იყო წინა სიტყვა. შეიძლება რამე. თუ იგივე პოზიცია უნდა დარჩეს. მე ვფიქრობ, რომ დიახ, თითქოს უნდა შეიცვალოს აქ რაღაც. და კი ბატონო, სრულ ნაყოფიერებაში გადადიხართ. აქ ასეთი ვარიანტი არის, ესე იგი გამოცდილება შეიძლება გამოგადგეთ თქვენი. ყოველ შემთხვევაში აქ არ აკეთებთ რამეს თქო, ესეთი ხალხი, ვინც ხართ ახლა არაფერს არ აკეთებთ და არ იბრძვით, ესეთ ხალხზე არ არის ეს გაშლა, რა თქმა უნდა. აქ აშკარად არის ის მომენტი, რომ ამისთვის თქვენ საკმაოდ დიდი რესურსიც გაქვთ ჩადებული. მოდი ვნახოთ როგორ იქნება ფინანსები მაშინ. ფინანსებს გადავხედოთ. ფინანსური კუთხე დეკემბრის თვეში. ფინანსებს დაკითხების სხვა რაღაცებს პასუხობს, მაგრამ მე მაინც მიფიქსირდება აქ თითქოს წინსვლა ისე ფინანსებზე ეთყობა ცოტა გაქვთ პატარა რაღაც თვალი შეიძლება აღებული, ხო? თუმცა აქ თქვენი გეგმა რაც არის, როგორ იქნება ფინანსები მანახე დეკემბრის თვეში პირველი ვარიანტისთვის. ნახეთ. რაოცნაურად ამოდის რა არის.
დავიწყე ფინანსებზე ლაპარაკი, იმიტომ წამოდის რაღაცა უაზრო ნეგატივი. ხო და რა ვიცი, ახლა მე ფინანსური არხის წმენდა ერთმა გოგონამ მოვიდა და მთხოვა, ნინო, შარშა რო გააკეთეო, ისეთიო იქნებ წელსაც გააკეთო. გამომაცხადე რეაქცია ვინმეს არა გაქვთ და არ ყოფილა დაინტერესებული და იმ ერთ ადამიანს დაუბრუნე ეს რა ქვია, ახლა ერთი და ორ ადამიანზე ვერ მუშაობ ნამდვილად. ხო და ну ახლა როდესაც არ არის ნახეთ გადახთილია თქვენი სურვილის მიხედვით ახლა ხო ანუ მე ვამბობ რაღაცა თანხა უნდა შეგროვდეს კაცო და აქ მე არ ვიცი ეს ვისი მაშვება ისთვის არის მაგრამ აშკარად არის რაღაც გარკვეული ფინანსური ბლოკი ეს სხვათა შორის შეიძლება ზუსტად ისეთი ადამიანია ვისგანაც არ ელოდებით, მოდი ასე რომ ვთქვათ, ეხლა ზურგში დანის ჩარტყმას, ხო. რატომღაც ნახეთ, მაგრამ დეკემბრის თვეში რაღაც თვალი უფრო ფიქსირდება თქვენად. დეკემბრის თვეში როგორ არის, იცი თითქოს შეიძლება, რა ვიცი, რამეს ისტუმრებთ. ხო და განულებაც არის, ემოციაც არის და მომთლად ისე მათ არა ხარ ჩემოდის თანხები, მაგრამ ვიღოთ ახლა რაღაცა ძალიან დიდი თანხები ისე ვერ გპირდებით, იმიტომ რომ აქ თუმცა ყველასთვის მილიონჯერ ახსნილი მაქვს ახლა კიდევ ახსნის ისიც არა მაქვს ხასიათი, რომ როგორ უნდა იყოთ ფინანსებთან და როგორ უნდა მოიქცეთ და რაღაცა მიიღოთ დაუშვათ ის თქვენი წარმატება, ხო? რას გავხარ შედედა? ინც ხანძერს გათხოვილიაო ეს ქალბატონი. შენ ვარ მოგიხედავ ახლა უკან მაგაში ეჭვიგეპარება, რაც გავხარ, ვიძე სარკეს გამოგიგზავნი თუ გინდა. ორი კვილი აქ წინ კაცს იმას რა ქვია, მოჩლიქული მიმაშვება მესვის მისი პროტეზის გვილებიან და მელოტი განაჯინდებს. კარგი, ნახოთ პირადში რა იქნება პირველ ვარიანტთან. პირადში რა ვიცი, ისეთი ტიპაჟია, სულ მომეცი დამეხმარე. პირველი ვარიანტის კმაყოფილი მანდა მაინც ვერ დავრჩი, სიმართლე რო გითხრათ და რაღაცა ამბავსაც გაიგებთ აქ ეს გეტყვით თქვენ. რაღაცას ვერ დაატორმუზებს. თუ სულ ესე პირდაბრჩენილი გთხოვთ, საინტერესო თქვენ რატო გთხოვთ? მამაკაცები ისმენთ თუ ქალბატონები, ძლიერი ქალბატონები. რაც ღირს ამ ადამიანთან თანხების გაცემა. იმიტომ არის თქვენთან ფინანსური ბლოკი. ის ვისაც ესე ხელგამოწვდილი არის პირველი ვარიანტი, ვისთანაც რეზონირდა, მისგან გაქვთ ზუსტად ეს პრობლემები, რომ იცოდეთ ფინანსური. იმიტომ გაქვთ მეორე ვარიანტი, ვინც ერთია. ნახოთ მეორე ვარიანტში როგორ იქნება დეკემბერი. აქ უფრო ელოდებით თქვენც რაღაც ხართ ისეთ მოლოდინში, შედეგი, წარმატება, რაღაცის ყიდვა შეიძლება, ხო? რომელიც მოგიტანთ, ესე რომ ვთქვათ, რაღაც კარგ, ესე რომ ვთქვათ, შეიძლება ძალიან ნერვიულობთ ამ თემას ამ წუთში, რაც არის მეორე ვარიანტიდან, ხო? და მომენტალურად კარგად რომ მიგრძნობ ადამიანი თავს, ხო? გამოჯამრთელ ან რაღაც დამშვიდდებით. თითქოს როგორ არის, იცით, იმდენად
ნერვიულობთ, რაღაც ავადმყოფურად გრძნობ თავს და აი ამ საკითხის მოწესრიგება დღეს წესრიგში დგას ჩემკარგო. კარგით ნახოთ, ეს არის რაღაც თქვენი წინა სიტყვაობა და როგორ იქნება მაშინ თქვენი მდგომარეობა ამ ყველაფერს შეძლებთ. თქვენი ხასიათი მოგეხმარება, ტიპობოთ გამოსავალი. კი, ჩემკარგებო. ფინანსები როგორ იქნება მეორე ვარიანტთან? ფინანსები შემოდინება, გაძლიერება, დახმარება, თუმცა მთლად ის არ არის რაღაც რა ხდება, რატო ხართ მეორე ვარიანტი ამ დღეში? ნახე. მე ვფიქრობ, რომ აქ მიიღებთ კი იმ დაუშვათ დახმარება არის თუ რაღაც არის. ესე რომ ვთქვა, შეიძლება პირველმა ვარიანტმა გადმოვიდა აქ მეორე ვარიანტის მოსასმენად რაღაც არ მოეწონა, ხო? და იგრძნობა თქვენი ენერგია, ვინც გადმოხვედით. იმიტომ რომ იმ წუთში წამოვიდა თქვენი ბლოკები და კარგ ვარიანტს ეძებთ მოსასმენად. ამ შემთხვევაში უნდა ისწავლოთ მოქცევა ფინანსებთან. ეს ძალიან კაპრიზული ეგრეგორი არის და ამიტომ აი აქ მიფიქსირდება ის მომენტი, რომ კი ბატონო ღებულობთ, მაგრამ მაინც არის გარკვეული პრობლემები, თუმცა მაინც გამოდიხართ რა ამიდან და გარკვეული თანხის შეგროვებასაც შეძლებთ მოახერხებთ. თლად ცუდი ვარიანტი არ არის. მეორე ვარიანტი რო ვთქვა, რომ დიდად ესეთი მნიშვნელოვანი ის მიფიქსირდება. ეხლა სხვათა შორის ნოემბერი არის ძალიან კარმული და ეხლაც გადმოდის ხო ეს კუდები, იმიტომ რომ წელიწადში ყოველთვის არის რაღაცა ერთი პერიოდი, რომელიც როგორ არის, იცით, რომელიღაცა დროში ხვდება, რომ ესე ძალიან რთული არის, ხო, თვინვესთან კი არა, ბევრთან იქნება ეს სირთულეები, ეს იცოდეთ უბრალოდ, რომ ძალიან ისეთი დრო არის და მithumetes ბლოკები თუ გაქვთ, კარგით ნახოთ პირადში რა იქნება ესა მეორე ვარიანტთან. თქვენი პიროვნება გზაზე არის და მოდის, შესაძლებელია ფარულად მოვიდეს კესტუმროთ, ხო? თქვენთან, მაგრამ აქ თუ კი მაგიურად ხართ ჩარეული, მაშინ ეს ყველაფერი შედეგს მოგიტანთ, ხო, ვინც არის ესეთნაირად. ვინც არ ხართ ჩარეული, მაშინ პირდაპირ გეუბნებით, რომ რაღაც იქნება ისეთი, რომ ასე სასწაულად და ესეთნაირად არ ველოდის. იტყვით ყოველ შემთხვევაში. აქ ველოდებით თქვენ ამ შედეგს, კი ბატონო. მაგრამ რაღაც ამასაც თქოს ისე რაცებს ბევრ ამის გაიგებთ მისგან სხვათა შორის. მე როგორ იქნება? სტაბილურ ურთიერთობაში გადადიხართ, აქ რაღაც ველოდეთ სასწაულებს, ჩემკარგებო. მე ვფიქრობ, რომ პირადი უნდა გაგილაგდეთ მეორე ვარიანტს თითქოს დეკემბრის თვეში, კი ბატონო. საკმაოდ გულწრფელიც არის ეს ადამიანი. გისურვებთ წარმატებებს, ზოგადი მიმოხილვა ეს იყო. რა თქმა უნდა, შეგადაშით გაშლები იქნება, ჩემკარგებო. დაგეშტობებით რა.